გამარჯობათ ყველას, მე და ეს ბიჭი Brawl Stars გადავიღებთ, ან PUBG-ს და თქვენ კომენტარებში დაწერეთ PUBG გადავიღოთ თუ Brawl Stars-ი. მერე იქნება თევზის დაჭერა, ჩვენთან აქ კანავ გვაქვს. თევზების დაჭერა იქნება, მაგას 6 დღეში გადავიღებთ მაგ ბლოკს და ბევრ თევზს დავიჭერთ რა. ხო და თქვენ დაწერეთ PUBG ვითამაშოთ თუ Brawl Stars-ი რა. PUBG-ს ვინც დაეთანხმება, ჩვენ დავიმატებთ. დავიმატებთ რა და ოღონ ორი უნდა დავიმატოთ მარტო. და ორი-ორზე ვისაც უნდა დაგვიმატეთ. ორი-ორზე გეთამაშებით. თუ არა ერთი-ერთზე ვითამაშებთ. და რა ვიცი. ვისაც გინდათ ვინც დამილაიქებს ვიდეოს და გამომიწერს იმას ვქნი. დავამატებ PUBG-ში. ჩაუწიო. და კიდე ვინც დებილი ხალხი გინდათ, ომეტივი გადმოწერეთ რა. მე არ გირჩევთ რომ გადმოწეროთ, იმიტომ რომ უზრდელობები და რაღაცეები ხდება და რავი, მაგ ბლოკს დაელოდებით 3 დღეში და თევზის დაჭერას 6 დღეში. და რომელსაც სამისკენ დავდებთ. მაგ და მაინკრაფტსაც დავამატებთ. ჰა? მაინკრაფტსაც დავამატებთ. ხო. თუ მოგეწონებათ მაინკრაფტსაც დავამატებთ. თუ მოგეწონებათ მაინკრაფტსაც დავამატებთ რა. და გრანდ კრიმინალსაც. აა გრანდ კრიმინალი არ ვიცი. აა Roblox-ი უბრალოდ. Roblox-ში ვისაც უნდა დავიმატებთ, გრანდ კრიმინალი თუ იცით დაწერეთ კომენტარებში. Roblox-ში ვისაც გინდათ დაგვიმატებთ რა. Roblox-ში დაგიმატებთ, მად ვითამაშებთ იმას, რა ქვია. Green light, green light. ხო, არა, არა. Squid Games. Green light, green light იგივე. Squid Games ან კიდე 99 დღე რო უნდა გაატარო რა. ხო და რა ვიცი, ახლა თქვენ იცით, ვისაც უნდა უყურეთ, ვისაც გინდათ არ უყურეთ. და შეიძლება ლაივში გავიდეთ. ლაივში არა. ლაივში ჯერ ჯერ არა. გადმოვიწერ იმასაც ლაივში რო გავიდეთ და მერე იმას ვქნით, გეტყვით, შეგატყობინებთ როდის დავდებთ და რა პოსტს დავდებთ რა. ხო, პოსტს დავდებთ და ყველა მოყუროს თხოვნად.